წინა ვიდეო გუთილში გავჩერდით აქ. ეხლა ამის გამოვტოვებ და გავაგრძელებთ. ამ ვიდეო გუთილში ალბათ უკვე დავიწყებ ფერმის გაკეთებას ცხოველებისთვის. დაინახეთ bone meal ხეების გასაც შეგვიძლია. ახლა ავაწყობ ხობებს. ხობები იწყობა შემდეგნაირად. და ხობის კარები უბრალოდ ჯოხები. Ერთი ჯოხი გვაკლია. შემოგვანახეთ ცხოველებს და ერთ გამოდებაში მომამრავლებთ. ფერმაც მზადა. ასე ჯუმას დავაგროვა ცოტა. ავაწყობ ერთ ცალ flint and steel-ს. რკინა დამჭირდება ამაშიც და flint-ი. რის შემდეგაც უკვე წავალ სამგზავროდ ესე. flint-ი რო ვიპოვოთ, ესე უნდა დავამტყიოთ და შანსი არის რომ ერთ ცალ დააგოს. მაინც არ დავდო, შეგიძლიათ ესეო დაბლა დაალაგოთ და ახლიდან ცადოთ და კიდევ აქვს შანსი რომ დააგდეს ამჯერად სტიკ. როგორც დავდა კიდევ ერთი და სამი ცალი მოგცო. ეს გამოიყენება ისრების გაკეთებაში და ფლინტად სტილის გაკეთებაში, რომელიც არის ასე ვთქვათ ასანთივით.
ჩვენთვის ერთი რკინა გვჭირდება, ერთი ეს. შესავაწყოფ ეხა, ჩავალაგებ რაც არ მჭირდება იქ. ჩერ ყველაფერს ჩავალებ. შემდეგ უკვე რაც დამჭირდება ავიღებ. ფილტენც დამჭირდება, შეიძლება ბლოკებიც დამჭირდეს. ხე დამჭირდება. Armors out up. ერთი ფარიც ავაწყოთ, ფარის ერთი რკინა საჭირო და ხე. ექვსი ცალი ხე. ეს ბლოკავს ბევრ ზიანს. შეიძლება ისრევიც დაგჭირდეს. შვილის არ შეგავლენებ. ეს ვაჟთი არაფერი. ახლა ღამეს გამოტოვებ და გავიდეთ სამოგზაუროდ. ეს ამ ხილებს გავხსნე მენიუს და ახლა ჩვენ მივიდივართ ვესტ ისკენ, ანუ დასავლეთი. ძალიან ბევრი ჭაობის ბაიომი გვხვდება, ამიტომ კონი მოგვიწევს აქ გადასვლა. ანუ ჩვეულო გემიდან შტიფტით ამოდიხართ და შეიძლება გატეხოთ ხმლით. ეს შუგარ ქეინები დაგჭირდება, ამიტომ აუკეთო. F-სა მენიუს რო გახსნით, აი მოვიდეთ ესე. მაღლ მარცხნივ, როცა სადაც აწერე X, Y და Z-ი, ეგ კოორდინატები აუცილებლად დაიმახსოვრეთ, სადაც გაჩნდებით, ან სადაც სახლი გაქვთ, რადგან თუ დავიკარგეთ, ესე ვთქვათ, თუ ძალიან სხვაგან წავედით, ამ კოორდინატების მეშვეობით შეგვიძლია ამ იმ ციფრებზე თუ დავბრუნდებით, ესე იგი იგივე ადგილას მოხვდებით. შეიძლება ნახშირიც დამჭირდეს. ხერთან ფრთხილად იყავით ხოლმე. აუდეთ. ესეთ ადგილებში არ ჩამოხდით. მაგრამ ძნელია, ეო, ზუსტად ერთ ბლოკზე ჩამოვარდნა. დაცემ. და რატომ ავაწყეთ ფრილდან სტილი ერთ-ერთი მიზეზია, რომ ხორცის შეწვა აღარ მოგვიწევს, ანუ დაბლა, აი კუთხე და დაიხატება ამ თქვეში, მარჯვენა ღილაკს დავაჭერთ, ეს ხილს აეკიდება და მოუკლავთ. და ეს ხორცი უკვე იქნება შეწვარი და არ მოგვიწევს ცალკე შეწვა. მარჯვენა ღილაკით, ანუ ცეცხლს უკიდებთ და შემდეგ კლავთ.
ახლა წყალია, ეცდებიან წყალში ჩახტნენ, არ იქამდე თუ მოკლავთ, დააგდებენ შემწვარხორცს. როგორც თავიდან დაგიხსენით, ეს ის იარაღების და სხვა რაღაცების გამაძლიერებელი მაგია, enchantment table. რომ ავაწყოთ, გჭირდება 2 ბრილიანტი, 4 ოფსიდიანი და 1 წიგნი. მაგრამ სრულ ბოლომდე რომ გავაძლიეროთ, ანუ სხვა რაღაცები გჭირდება, ანუ წიგნების თაროები. ამისთვის დაახლოებით 2 სტაკი sugar cane გჭირდება და სტაკი ან სტაკნახევარი ძროხის ტყავი. ნუ წიგნები ავაწყოთ. შეიძლება მოვლში ეს ფუტკრისის კა დაგჭირდეს. ამიტომ F4-ს დავაჭერ და სკრინშოტს გადავუღებს ამ ეკრანს, მაგრამ რადგან F მენიუ მაქვს გახსნილი, F-ს ამ მენიუ მაქვს გახსნილი, კოორდინატებსაც დაიმახსოვრებს. და როცა დაგჭირდება ეს, ამ კოორდინატებზე მოვალთ და დაგხვდება ეს აქ. ხედავთ. მე პირდაპირ შეგვიძლია დავხოცოთ და შემდეგ შევწყვეტ. ფარი ბლოკავს მაგაფეთქებებსაც. ის ქსელები შეიძლება რამდენიმე რაღაცაში გამოიყენ და თვალი. ანუ ცოტა ხან დავხოცავთ. შემდეგ უკვე დავიცინებ რომ გამოვტოვო. ლავის ხმა ისმის ახლა. ახლა დავიძინებთ და განახებთ როგორ ავაწყოთ Netherის პორტალი. თუ გინდათ Netherის პორტალის აწყობა, იპოვეთ ლავა პირველ რიგში რა თქმა უნდა. და იპოვეთ ისეთი ადგილი ლავის კიდეზე, რომ 4 ცალი ლავა იყოს მიყოლებით. რადგან არ არის აქ, ამას ამოვსებ და წინ არის 5 დაახლოებით. ახლა ბლოკს დავდგა. წყავს. ამ ბლოკს დავამდრო. შემდეგ ამ წყალს ავიღებ. აი აქ მსგავს კონსტრუქციას გავაკეთებ. როგორც ხედავთ, 3 მაღლა, 1 გამოშვერილი, ანუ ამ ოფსიდიანის 1 თუ კან უნდა ამაღლდეს და 1-ით გამოიშვიროს 3 ცალი 1-ზე. და 2 ცალი ბლოკი აქ. არა, მასე არა. აი აქ. ეს არ არის უცილებელი.
თუ ესეთ კონსტრუქციას აკეთებთ, გაგიადულდებათ ამ პორტალის გაკეთება. აი აქ წყალს აქ დავდებ, რომელიც ლავას არ გაუქმებს. და შემდეგნაირად ავაწყობთ პორტალს. და დაბლაც გჭირდება ოფსიდიანი, ამიტომ კიდე ერთს ავიღებ და დაბლაც ჩავსვამ. და სულ ეს არის ახლა ფლინდა და სტილა, შეგვიძლია ამაშიც გამოვიყენოთ, რომ გავააქტიურებთ პორტალი. და გავიდეთ. ეს ადგილი ცოტა საშიშია, ამიტომ მომზადებული არ ხართ, ეცადეთ, რომ ჯერ არ გადმოხვიდეთ. ლავა შედარებით სწრაფად თმოდის და ასე შემდეგ. ელადა. და კიდევ ერთი საფრთხე ისქმნის, რომ წყალს ვერ დავდებთ აქ, იმიტომ რომ აურთქლება პირდაპირ. ეგრეთი ადგილი არ იყო. ამიტომ დავტოვოთ ეს როგორც არის. მაგარია ცხენები. აი ძროხები. ყავისფერი სოკოც გჭირდება. ძალიან ბევრიც არ არის უცნობი, ანუ ყოველ შემთხვევაში საუბრობ. სლოტს მაინც იკავებს ინვენტორიში. რაც მეტი ცდილობთ შეიძლება მეტი ძროხა დავხოცო. აი შევაგროვო საკმარისი ტყავი. შეგვიძლია რომ ოფსიდიანები შევაგროვოთ. მეორე წინა გაკუთილ შეგესამ შრიფტს ვაჭერ ახლა და დაბლა რო ვარდე. მიუხედავად იმისა, რომ ბოლომდე ვარ მისული. გვაქვს 4 ოფსიდიანი. სრულებით საკმარისია. დავიცინებ. ასე Minecraft-ს აქვს advancement-ები. შეგვიძლია სხვადასხვა რაღაცების გამოყენებით მიაღწიოთ ყველაფერს, ანუ როგორც ესეთი Minecraft-ის დახურვა ეძახიან დრაკონის მოკვლას, მაგრამ სრულად რომ დახუროთ თამაში, ყველა advancement-ი უნდა ავიღოთ. როგორც არის მთლიან diamond armor-ის გაკეთება, enchantment tables, რასაც ის ოფსიდიანი ჭირდება, ზომბის განკურნავა, დრაკონის პორტალის ფონა, შემდეგ უკვე nether-ის advancement-ებიც არის და ასე შემდეგ. Ну, 21 საკმარისი არ არის, და არც 18, მაგრამ sugar cane-ები შეგვიძლია ჩვენ წყლის პირზე დავთესოთ სახლთან. ხოლო ძროხები ყავს და გავამრავლოთ და ისინ იქიდან შევაგროვოთ დანარჩენი. ამიტომ უკან დავბრუნდები და
გავაგრძელოთ მეორე და აი მოვედით ჩვენ კუნძულამდე. შესატყობ ხორც ავიღებ გადასაცდომსაც. ავაწყობ უკეთეს ღუმელს შესატყობად. ხებარ არის ჯერ გაზრდილა, ცილები წასწნა იყოს. სავაწყობ ორ ცალს. შემდეგ ერთ საკ ჩავადებ და გარშემო 4 ცალი ლოგი. რაც smoker's გააკეთებს და ბევრად სწრაფად შეწოვს საჭმელს. სამი ცალი ქვა დაგჭირდება. რკინის გადასადნობად სწრაფი ღუმელი ავაწყოთ. მეორედაც გადავადნოთ. შუგარ ქეინების ნაწილი დავურგა, დავწესო. საკმარის იქნება. გავუშვებ და blast furnace-ს გავაკეთე. ეს. ახლა უკვე ავაწყოთ enchantment table, რაშიც დაგჭირდება ერთი წიგნი. წიგნისთვის გჭირდება ფურცელი, ფურცელი გეთდება აი ამისგან. შემდეგ წიგნი რა ავაწყოთ, გჭირდება ყავი. სამი ცალი ფურცელი, ერთი ყავი. და გვაქვს წიგნი. 4 ცალი ოფსიდიანი და 2 ცალი ბრილიანტი. და ახლა მსგავსად 2 ბრილიანტს აქტივებთ 4 ცალ ოფსიდიანს, ესე და მაღლა წიგს. ეს არის enchanting table. გეჯიროვით ამას სამე. დავდებ აქ ეს გარეთ. ის ფოლი როჭერ გარეთ ნენელო მოუწყობ ფოტოს. იარღებამ შეუძლოთ გავაძლიეროთ, მაგრამ უმჯობესია გარშემო შემოვლაგოთ წიგნის თაროები, რასაც დროთა განმავლობაში გავაკეთებთ, რომ 20 ლეველიანი ენჩანტმენტები გქონდეს. ამის გაგჭირდება XP, 16 ლეველზე ვარ ჯერ მარტო. და ლაპის ლაზურის ცოტა მეტი რაოდენობა. ერთ დაბლა გვაქვს ცოტა. დღევანდელ სერიაშიც ბევრი რაღაც გავაკეთეთ, როგორც არის თუნდაც ფერმა, enchantment table, მოგზაურობა, ყველაფრის შეგროვება, sugar cane ferm-ი და ასე შემდეგ. თუ გინდა ჩემი სერიები წიხილოთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ და მომავალ შეხვედრამდე.